ესმინეთ მსმენნო, ჭირთა მთმენნო, მომიფღართ ყურნი. რა გვარნი ჭირნი, ცეცხლნი ხშირნი, მწველნი ალმურნი. ვნახენით როსა, ამა დროსა ზედა ზედ რთულნი. წყეულ არსის დრო როს სამკვიდრო დავკარგეთ გრულნი. გვძლივა სოფელმან, ხელმყოფელმან, აც გვაგო შურნი. უცხვით ხოველთა მახლობელთა მამულნი მათნი. ურიცხვნი თხენი ბალახ-ბევრნი მრავლათა სათნი. მუნამ ყოფელნი ხოლმ შფოთველნი სიტყვა ლაქათნი. ცხოვრება ცუდნი გულით მრუდნი ბირბნელნი სათნი. აქ ყოველთვის ხელად სჯულად ძველად საფრხე საცთურნი. გძლივა სოფელმან ხელმყოფელმან აც გვაგო შურნი. ქაჯ-თხოფა ქცევა ჭამა სმევა აქვს თარეულად. დიდნი მცირენი გინა ერნი ხელ ყოფენ გლურად. ბატონ ხმობანი განრჩევანი არა აქვს სრულად. მოყვარეთ კბილთა ხანდაზმილთა გულთა ხსწყლენ მტრულად. კაცთა მკილავნი ლიზღნი ავნი ეშმაკ სადგურნი. გძლივა სოფელმან ხელმყოფელმან აც გვაგო შურნი. ვინც ხვდა მათ მახეს ჭირთა სახეს არა აქვს შვება. მათზეთ კეთილი ვითა შლილი დაიცარება. ერთ გულთა ჯილდო გულს საბინდო მიხვდება ხვება. ეს აქვს სიკეთე მათ უკეთე და ნაცვალ გება. მოხთლად გვაწვიეს და გვახვივეს თავს ბნელნი ბურნი. გძლივა სოფელმან ხელმყოფელმან აც გვაგო შურნი. ნახეთ მოყვასნო ბრძენთა დასნო ესე წესია. შემდგომ საცთურნი მას პირველსა უძვირესია. სხვათ დიდ ბოროტსა მცირე მათი უმეტესია. დაკარგეს ყოფლი ჭირნახული გულთუმხნესია. ქმნეს სავანენი საუკუნოდ ვითუ დაბურნი. გძლივა.